შეხურმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ადამიანი გაჭირვებაში, ტყიბულში, ახალგაზრდული და სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერის პროექტის ფარგლებში ახალგაზრდებთან და საზოგადოებრივი სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართა. შეხვედრა მიზნად მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემური საკითხების გაცნობას ითვალისწინებდა, რომელიც იმ სამოქმედო გეგმაში უნდა იყოს გათვალისწინებული, რომლის განხორციელებისათვის საგრანტო კონკურსი გამოცხადდება. სამოქმედო გეგმის შემუშავებას კი პროექტის ფარგლებში შექმნილი მრჩეველთა საბჭო უზრუნველყოფს. პროექტის ფარგლებში საგრანტო კონკურსის წლევანდელი ბიუჯეტი 15,000 ლარს შეადგენს და მისი განხორციელებისათვის აუცილებელია 30%-იანი თანადაფინანსება ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან. შეხვედრას ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. დღეს იყო ამ გეგმის შემუშავების ერთ-ერთი კომპონენტი, კერძოდ მოსახლეობასთან შეხვედრა, ახალგაზრდებთან, სკოლების წარმომადგენლებთან. გამოვკითხეთ მათ თავიანთი მოსაზრებები, რა პრიორიტეტები არსებობს აქ, რა პრობლემური საკითხები დგას და როგორ ესახებათ მათ ამ პრიორიტეტების მოგვარება. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში შევა სამოქმედო გეგმაში, რომლის განხორციელებისთვის გამოცხადდება საგრანტო კონკურსი. საგრანტო კონკურსის მთავარი კრიტერიუმი არის ის, რომ პროექტები უნდა შეესაბამებოდეს სამოქმედო გეგმას, ანუ სამოქმედო გეგმაში არსებ პრიორიტეტებისა და პრობლემის მოგვარებაზე უნდა იყოს ორიენტირებული. რაც შეეხება თანხებს, გვექნება დაახლოებით 3 კატეგორიის გრანტები. ეს იქნება: ერთი, ახალგაზრდული ინიციატივებისათვის მაქსიმუმ 1000 ლარის ოდენობით; იქნება უფრო გრძელვადიანი მასშტაბური პროექტებისთვის 3000 ლარამდე; და არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის მაქსიმალური თანხა 5000 ლარი. გამოიკვეთა შეხვედრისას რაღაც პრიორიტეტები. ჩვენ აქტიურად ჩავერთვებით ამ პრიორიტეტების თანადაფინანსებაში. ჩვენგან იქნება ეს მოწონებული და მხარდაჭერილი. ჩვენ ყველაფერის სახელმწიფოში შეშულიყავით 4-დღიან სემინარი ქონდა ხობულეთში, ძალიან კარგად ორგანიზებული და ძალიან საინტერესო სავსე რა ყველაფერი. მოგვიგეთ, ეს არ იყო შეხვედრა, ეს იყო მართლაც საინტერესო სემინარი. რა თქმა უნდა, საინტერესო იდეები იყო და აუცილებლად გავახორციელებთ პროექტს, რომელიც ტყიბულისთვის იქნება სასარგებლო და ყველას მოუწოდებთ, რომ ჩაერთონ ამ პროექტებში, ყველანაირად ვეცდებით ხალხი ინფორმირებული გახდეს. არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში ტყიბულში 2006 წლიდან მოღვაწეობს და მისი დაფინანსებით მუნიციპალიტეტში არაერთი პროექტი განხორციელდა.